მოგესალმა ბიტკოგა TV-ზე. რეპერი გუფი რუსული ჰიპ-ჰოპის გამორჩეული სახეა, თუმცა ქართველებისათვის ცნობილი მაშინ გახდა, როდესაც მისი და ქეთო თოფურიას რომანის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია. რეპერი ამჟამად ტაილანდში ისვენებს, როგორც აღმოჩნდა, იქვე ახლოს დასასვენებლად არის ჩასული ყოფილი რუსი დეპუტატი დიმიტრი ნოსოვი. როგორც ჩანს, მუსიკოს პირადი ანგარიში დარჩა გასასწორებელი ნოსოვთან, რომლის ბრძანებითაც რამდენიმე წლის წინ გუფი და მისი მეგობრები ანტინარკოტიკულმა სამსახურმა დააკავა. ნოსოვი 5 წლის წინ ანტინარკოტიკული დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა და გუფის მუსიკალური ჯგუფის წევრები ორჯერ დააკავა. ვიდეო მიმართვაში რეპერი ნოსოვს ბრალსდებს საკუთარი ოჯახის დაშლაში, რადგან ეს დაკავება აღმოჩნდა ბოლო წვეთი მისი და მისი მეუღლის ურთიერთობაში. მან ინსტაგრამის ლაივში ნოსოვს შეხვედრა და საქმის გარჩევას კი მოსთხოვა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გუფი ტაილანდში თავის საცოლესთან ერთად არის ჩასული. მასთან ერთად რესტორანში იმყოფებოდა, სადაც დიდი ოდენობით ალკოჰოლი მიიღო და შემდეგ ჩაერთო პირდაპირ ეთერში. ტაილანდშივე იმყოფება გუფის ყოფილი ცოლი აიზა, რომელიც უკვე წლებია მეორე ქმართან ერთად ცხოვრობს და მოღვაწეობს დიზაინის სფეროში. თუმცა ერთ-ერთი ულამაზესი წყვილის ქეთო თოფურიასა და ალექსეი დოლმატოვის გუფის რომანის დასრულების შესახებ ცნობილი 2018 წლის ბოლოს გახდა. როგორც რუსული მასმედია წერდა, ეს გუფის ღალატის გამო მოხდა. გუფმა ერთ-ერთ გადაცემაში თქვა, რომ სიმღერა პუს და ქეთო თოფურიას მიუძღვნა და ისიც აღნიშნა, რომ ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ გული ძალიან ეტკინა. ქეთა იყო ერთადერთი ადამიანი, ვისთანაც ხედავდი ჩემს მომავალს, მაგრამ ბოლოს მორალურად გამტეხა, განაცხადა მან ინტერვიუში. ალექსეი დოლმატოვმა ინტერვიუში განაცხადა ასევე, რომ ნარკოტიკებზე უარის თქმა სწორედ 3 წლის წინ დაიწყო, როდესაც მის ცხოვრებაში ქეთა თოფურია გამოჩნდა. მისი თქმით, ქეთა პირველივე ნახვისას შეუყვარდა. ის შემთხვევით მალავდა, რომ ჯერ კიდევ ოფიციალურ ქორწინებაში იმყოფებოდა. მას ჰყავდა შვილი და ვერსაც ვშვებოდი მასთან ერთად, რადგან ის იყო ქეთა თოფურია, ამბობს რეპერი. ქეთა თოფურია რამდენიმე თვეა 35 წლის დიპლომატს ხდება. ლევ ზენგომა ერთ-ერთი რუსული გამოცემასთან განაცხადა, რომ წყვილი ერთად ცხოვრობს და თავს ძალიან კარგად გრძნობენ. მიუხედავად ყველაფრისა, გუფს ქეთა მაინც უყვარს. ის ყოველთვის აღნიშნავს, რომ ქეთა მის ცხოვრებაში პირველი და საბოლოოდ კი შეიძლება ყოფილიყო. თუმცა ქეთა თოფურია ამბობს, რომ გუფი მისთვის აღარაფერს ნიშნავს გარდა მეგობრისა. ამბობს, რომ გუფი არ იყო სერიოზული და მას ასეთი მამაკაცი არ სჭირდებოდა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.